საჭმელები გვჭირდება ძალიან. მათ არაფერი გააჩნიათ. არ აქვთ საჭმელი, სკამებიც კი არ აქვთ. მხოლოდ ერთი ოთახი და შიმშილი, გამუდმებული შიმშილი და დედა, რომელიც კვდება. 11 წლის მათე, რომელსაც თანდაყოლილი გულის მანკი აქვს. საყვარელი საჭმელი არის სუპი, რომელსაც მაკარონიანი რომ არის და დიდი ხანია რაც არ მიჭამია. მან 3 ოპერაცია გადაიტანა. ფეხბურთელობაზე ოცნებობს, მაგრამ გული არ აძლევს საშუალებას. ეს ქალბატონი ლიაა, 52 წლის. მას ფილტვების კიბო აქვს, ჰაერი არ ყოფნის და ჩვენთან საუბარი უჭირს. ქიმიოთერაპიის მე-9 კურსი უნდა ჩაიტაროს მალე. ტკივილი სხეულში, შიში თვალებში. მასთან ახლოს მდგომი პატარა მათე ჩუმად არის. მინდა რომ ჩემი კარგად გამოკეთდეს. ეს ოჯახი სასწაულს არ ითხოვს. ისინი უბრალოდ საჭმელს ითხოვენ, პროდუქტებს, ნიანს, პურს, სკამებს, რომ მაგიდასთან ნორმალურად დაჯდომა შეძლონ. უნდათ კომოდი და გასქურა, რომელზეც იმედი აქვთ, რომ მალე მათ ეს საყვარელ წვნიანს მოამზადებენ. ფონდი და ჩვენი კეთილი მეგობრები ერთხელ უკვე დავეხმარეთ ამ ოჯახს, მაგრამ მათ ისევ სასწრაფოდ სჭირდებათ ჩვენი გვერდში დგომა. ახლა არის მომენტი, როდესაც შეგიძლიათ არა მხოლოდ სიცოცხლე, არამედ ადამიანური ღირსებაც გადაარჩინოთ. თქვენ გესმით მათი ტირილი, ნუ გაჩუმდებით. ეს უმცირედია, რისი გაკეთებაც ამ ოჯახისთვის შეგვიძლია. მოდით ერთად დავეხმაროთ მათ. დიახ, მათ შერათ კეთილი ადამიანების და ნუ გავუქრობთ იმედს პატარა მათეს, რომ თავის საყვარელ მაკარონის სუპს სულ მალე შეჭამს.